ვაიმე, გამარჯობათ ხალხო. როგორა ხართ? ვაიმე, მეგობრებო, მოგესალმებით. მე დაგი ბრუნდით ამოვიდივართ დღეს. გამარჯობათ. მოდით მოგესალმებით ჯერ. როგორ ხართ, რა შვებით? მოკლედ, წამოვნიშნო გითხრათ თუ რატო არ ვაქტიურობ ხშირად და რატო მაქვს ამობეზრებული უკვე ვიდეოს გადაღება. მოკლედ, რაც ჩემი ცოლი ახალი წაშალეს YouTube-დან. კარგად იცით, მაგ დღის მერე ძალიან ცოტა ვიდეოებს ვდებდი. ასევე, 2 ივლისის მერეც ვაფშე ძალიან ცოტა ვიდეო, ანუ ერთი ვიდეო მიმედო მარტო. და ეხლა რატო ეგ ყველაფერი? იმიტომ რომ უბრალოდ მომბეზრდა ვიდეოების გადაღება, რომელსაც აქვს 100 ნახვა და ერთი ლაიქი. ანუ ძალიან მაწევს ისეთი 100 ადამიანი გამომიწერს, კაი, გამომიწერს, მაგრამ რატო არ მილაიქებს ვიდეოს? ამიტომაც უნდა გითხრათ, რომ 300 გამომწერამდე მაკლია სულ რაღაც მერე მივუმატე ერთი არ ვიცი. მოკლედ ძალიან ცოტა რამ მაკლია 300 გამომწერამდე. სულ რაღაც, აი მე შემიძლია ეს მინდოდა. მოკლედ სულ რაღაც 600 გამომწერი რამ მაკლია. ხო და რა თქმა უნდა დავდე ვიდეო გათამაშების შესახებ. რა თქმა უნდა მე უნდა დავდო გათამაშების შესახებ ვიდეო და ეს ვიდეო ზუსტად ეძღვნება გათამაშებას. მოკლედ ვისაც უნდა რომ ჩაერთოს ჩემს გათამაშებაში, მოკლედ უნდა გქონდეს წესები შესრულებული, რა თქმა უნდა. მაგრამ მეგობრებო, ჯერჯერობით უნდა მომისმინოთ. ზოგიერთი ვიდეოს კომენტარებში არ იწერება საერთოდ არაფერი. კომენტარის დაწერის უფლებას არ გაძლევთ. მე ამას ვერ გამოვაწვერებ, მაგრამ რომელიმე ვიდეოს კომენტარებში, ნებისმიერი ვიდეოს კომენტარებში დამიწერეთ, რომ მე მინდა რომ მოვხვდე გათამაშებაში. არ უნდა გქონდეს რობუქსები, რაც მთავარია. მაგრამ თუ გაქვს ჩემი გათამაშება, ვაფშე არ დაგეხმარება, იმიტომ რომ მე სტელა ბრეინოტის, გრავა გარდენის და ბრუკეივენის რაღაცებს ვათამაშებ. სამი გათამაშება ჩატარდება ერთდროულად. თუ დარიცხვი არ ვიცი, იმიტომ რომ გააჩნია მე როდის ავალ მაგდენ გამომწერზე, ხო? ანუ ეგეც გააჩნია რა თქმა უნდა ეხლა რომ როდესაც დავალ 300 გამომწერზე, მაგ დღის მეორე დღეს ჩატარდება გათამაშება. გათამაშების წესები ასეთია. ბრუკეივენში დამიჯოინდებით, ჯერ უნდა დამამატოთ თქვენით, რადგან მე ვერ გამატებთ რაღაცა პრობლემების გამო. მოკლედ უნდა დამამატოთ, სახელს აქ დაგიწერთ. იმედია დაიწერება. თუ ზოგჯერ, ანუ ვაწერ, მაგრამ მე ვიდეოში არ შესვლა ვაწერ. და ეგ გამომწყინის, ამიტომაც ესე გიჩვენებთ რა. თუ არა და კიდე მთავარი კატა 19 და ამოგიდებთ ამ სკინს, ჩემი მთავარი აქაუნთი დამაბლოკა მეგობრებო. და Roblox-ში მაგ აქაუნთით ვეღარ ვითამაშებ, ეგ აქაუნთი არ დაამატოთ, იმიტომ რომ უკვე ეგ აქაუნთი ჩემი აქაუნთი აღარ არის. დამსკამეს მაგ აქაუნთზე დამებლოკა, ეგრე ვიტყვი, დამსკამეს მაგ ხო, ეგ ვიდეოც მინდავს რანაირად დამსკამეს. მოკლედ, მე დამსკამე, ეგ ვიცი, მაგრამ მე მაგის გამოქვეყნებას არ ვაპირებ. აჰა. რაიმე? რაიმე. ხალხნო, სადა ხარ? მოკლედ, ამიტომაც უკვე გითხარით გათამაშების შესახებ რაღაცეები. კიდევ დავდებ ასეთ ვიდეოს, რაღაცებზე რა ვისაუბრებ. ფიქრობ, რომ ვაფშე წავიკაი. არა, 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 არა. მოკლედ, ყველაზე მთავარი რაც მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის, იყო რომ დავდო ვიდეოს, რაც არ ვილაპარაკებ და ისე პროსტო ვითამაშებ და მერე დავაწერ ვაიმე წარწერებს. თუ შემიძლია რა თქმა უნდა. ეხლა კიდე. ეგ მშვიდობები და თქვენ თუ გინდათ რომ შემდეგი ასეთი სხვა ვიდეოები დაიდოს ნახვამდის და გამომიწერეთ და.